Abkan Mukhtarlis Gauchina Rebi Sakme Zegans Khadebas Avtsvelebs Khartiis Sabchots Organizatsia Mimartavs Samarteldamsav Strukturebs da Itkhos Sakme Ustrapesad Iknes Gamoziebuli Amastan Khartiis Sabcho Mouzodebs Jurnalistebs Gamoichinon Solidaroba Aktivurad Gaashikon Mukhtaris Shemtkhoba da Khelisuflebas Moskhovon Pasukhebi Arsebul Kitkhvebze. Ადამიანის უფლებების კუთხით რეგიონში არსებული მძიმე მდგომარეობის გამო ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტები და აქტივისტები საკუთარი ქვეყნებიდან იდევნებიან. საქართველო კი მათთვის თავშესაფარია, სადაც პროფესიული საქმიანობის შესაძლებლობა ეძლევათ. ამიტომაც მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში მაინც იყოს დაცული მათი უფლებები. შესაბამისად აუცილებელია მთავრობის წევრებიც დაინტერესდნენ მომხდარით. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭო სამართალდამცავ სტრუქტურებს მიმართავს უსწრაფესად გამოიძიოს აზერბაიჯანელი აქტივისტის და ჟურნალისტის აფგან მუხთარლის გაუჩინარების საქმე.